მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი ვიდეოს გმირი იქნება ლირალეი, იგივე ვაინდ რეინჯერი. სანამ თხრობას დავიწყებ და გთხოვთ კომენტარებში აღნიშნოთ რომელი პერსონაჟის ისტორიის მოსმენას ისურვებდით შემდეგ ვიდეოში. თან უნდა გავიწყდებათ, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარისხილაკი. დავიწყოთ. წყალუხვი მდინარე მთის წყაროებიდან აქაურ მაცხოვრებლებს უზრუნველყოფს საკვების სრული მარაგით. იქნება ეს ბოსტნეული ხილი თუ ხორცი, რაც ნამდვილად სჭირდებათ არსებობისთვის. ვინც ქალაქში ან სოფელში თავს ვერ გრძნობს კომფორტულად, ამ ტყეში შეუძლია ცხოვრება, ვისაც კეთილდღეობა და სიმშვიდე სურს. სანამ ლირალეი ამ სამყაროს მოევლინებოდა, მისი მშობლები სწორედ ამ ტყეში გადასახლდნენ ძველი სახლიდან, სადაც ომი მძვინვარებდა. ტყის შუაგულში მდინარის მახლობლად, საკმაოდ უსაფრთხო ადგილის პოვნის შემდეგ მწვანე ბალახზე მათ პატარა ქოხიც დადგეს. ეს ორი ახალგაზრდა გლეხი ერთად ეწეოდა მშვიდობიან ცხოვრებას და წლების შემდეგაც ერთად ცხოვრობდნენ. საბოლოოდ კი გადაწყვიტეს შთამომავლობის გაჩენა. ისინი მოუთმენლად ელოდნენ თავიანთი ბავშვის, ლირალეის დაბადებას. ისინი თვლიდნენ, რომ ლირალეის დაბადების დღე მათი ცხოვრების ყველაზე ბედნიერი დღე იქნებოდა. სამწუხაროდ მხიარული პერიოდი არ დადგა. დღე უფრო დაბნელდა და ღამე ჩვეულებრივზე მეტად ცივი ხდებოდა. ლირალეის მშობლების გონებაში თანდათანობით ქრებოდა უსაფრთხოების შეგრძნება. რაღაც მოდიოდა, რაღაც დიდი და საშიში, რომლის თავიდან აცილებაც არ შეეძლოთ. ისინი არ ელოდნენ, რომ სიკვდილი მოვიდოდა, თუმცა იცოდნენ, რომ ბუნების კანონების საწინააღმდეგოდ ვერაფერს გახდებოდნენ. ვერავინ ვერაფერს მიიღებს, თუ სანაცვლოდ რამეს არ გასცემს. ზოგჯერ სიცოცხლე შეიძლება სარისკო ფსონი იყოს. ლირალეის დაბადების ღამით ტყიდან ძლიერი ქარიშხალი ამოვარდა. ეს არ იყო ჩვეულებრივი ქარიშხალი. ეს იყო ბნელი ძალა, რომელსაც ქარიშხალი მოჰქონდა ტყის სიღრმეებიდან და რომლის მიზანიც ნგრევა და განადგურება იყო. როდესაც ქარიშხალმა ლირალეის მშობლების ქოხამდე მოაღწია, მან სწრაფადვე გაანადგურა იგი და დახოცა ლირალეის ორივე მშობელი. მხოლოდ ახალშობილი გადაურჩა მომაკვდინებელ ქარიშხალს. როდესაც სიშუმე ჩამოვარდა, ქარს ბავშვის ტირილის ხმა შემოესმა, რომელიც ქარიშხალს სასწაულებრივად გადაურჩა. ქარს შეებრალა ბავშვი. ამიტომ მან იგი უახლოეს სოფელში მიიყვანა და ერთ-ერთი სახლის კარის წინ დატოვა. დრო და დრო ქარი ბრუნდებოდა ბავშვთან და შორიდან აკვირდებოდა მას, როდესაც ლირალეის საკუთარ მშვილდოსნის უნარებს ხვეწდა. ქარიშხალს გაუცნობიერებლად შეუყვარდა ბავშვი და მისი ფარული მცველი გახდა. მრავალწლიანი ვარჯიშის შემდეგ ახლა ის ისვრის ისრებს, რომლებიც მიზანს არ სცდება. იგი ისეთი სისწრაფით მოძრაობს, თითქოს ზურგიდან ქარი ეხმარება. იგი დარბის და ამავდროულად უსწრაფესად ნასროლი ზუსტი ისრებით ხოცავს საკუთარ მტრებს, რადგან ახლა თავადვე იქცა ქარად. თუ ამ ვიდეოს უყურებ, მოიწონე, გამოიწერე არხი და გააქტიურე ზარისხილაკი.